გორის მუნიციპალიტეტმა სპორტის განვითარებისა და ხელშეწყობის სააგენტოს თანამედროვე ტიპის ავტობუსები გადასცა, რომელიც მოემსახურება სააგენტოს აღსაზრდელებს და უზრუნველყოფს მათ უსაფრთხო და კომფორტულ გადაადგილებას, როგორც საქართველოს, ასევე ქვეყნის ფარგლებს გარეთ. სააგენტოში სპორტის სხვადასხვა სახეობას 3000-ზე მეტი მოსწავლე ეუფლება. აღნიშნული სატრანსპორტო საშუალებები მოემსახურება ჩვენი ბავშვების, ჩვენი ახალგაზრდების, სპორტსმენების შეკრებებზე, შეჯიბრებზე ტრანსპორტირებას. ჩვენ, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტი ხელს შეუწყობს ჩვენი ბავშვების განვითარებას, სპორტულ განვითარებას. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი სპორტსმენებისთვის, იმ ახალგაზრდებისთვის, რომელიც ფეხს იდგამენ სპორტში და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება იმ სპორტსმენებისთვის, რომლებსაც სერიოზული შედეგები აქვს ჩვენი მუნიციპალიტეტში. და მიულოცო და წარმატებები უსურო თითოეულ სპორტსმენს. სპორტის სააგენტოს გადმოეცა გორის მუნიციპალიტეტის მიერ ორი ერთეული სატრანსპორტო საშუალება, რომელიც არის 35 ადამიანზე გათვლილი. ჩვენთან სააგენტოში არის 3000-ზე მეტი ახალგაზრდა სპორტით დაკავებული.